შინაგან საქმეთა მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა პოლიციის ახალი განყოფილება გახსნა და პოლიციელებს და გამზირის მცხოვრებლებს დღევანდელი დღე მიულოცა. ასეთი ლამაზი პოლიციელობა მე არც არ შემხვედრია. მე გაუცებული ვარ. მე ვარ ბედნიერი რომ ყველა ქართველი ხასუსა ამაყობს რომ საქართველოს პოლიცია არის ერთ-ერთი ყველაზე კაი პოლიცია მსოფლიოში და ამას აღიარეს თითქმის მთელი მსოფლიო. შენობა უზრუნყოფილია თანამედროვე ტექნიკით, რომელიც ხელშეგვიწყობს ჩვენ თითოეულ ჩვენ თანამშრომელს ჩვენი ფუნქციების განხორციელებაში და ეფექტურ მუშაობაში. რა ვიყო, ყველა თანამშრომელი მოხარული ვართ პოლიციის თანამშრომლო, გაგვიცეს ეს კარგი შენობა.